ისრომ გარემოს დაცვის მინისტრი ქართულ ბუნების დამცველთა განსაკუთრებული სიმპათიებით არ სარგებლობს ახალი არა. გოგა ხაჩიძის მინისტრობის პერიოდში ტყეები რატომღაც ენერგეტიკის სამინისტროს ფლობელობაში გადავიდა, რაც ნათლად მიუთითებს, რომ ხეები საქართველოს მთავრობისთვის ბუნებაზე მეტად საწვავია. არის მითიური ლაზიკის მშენებლობისთვის კოლხეთის ეროვნულ პარკში შემავალი ეკოსისტემის განადგურება ჩაითვლება გარემოს დამცველი მინისტრის განსაკუთრებულ დამსახურებად. შესაბამისად, მწვანეებისა და მსგავსთა დამოკიდებულება ხაჩიძის პერსონით მიმართ არც ისე უცნაურია. ზოგადად ეკოლოგები მთავრობის ქმედებებით ყოველთვის უკმაყოფილონი არიან. თუმცა მინისტრის საქმიანობა არამარტო მის ბუნებრივ მოწინააღმდეგეებში იწვევს უარყოფით რეაქციას. ინფო-ცხრას გადამღებმა ჯგუფმა დღეს ხაშურში გამოარკვია, რომ გოგა ხაჩიძის მოღვაწეობით უარყოფითად მისივე ბებია აფასებს. მისი ბებია ბრძანდებით? გოგა ხაჩიძეს ბებია ვარ, ბიშვილი შვილია ჩემი. აჯერ დავაბარე, სულიკოს თალკე დავაბარე, თავი ჩემი მეორე ძიშვილი შვილსა. ეს არხი უნდა გაიწმინდოს, უნდა ასე იყოს, უნდა ისე იყოს. არავინ ჩვენ ყურადღებას არ გვაქცევს. და ეს არის გარემოს დაცვა, ეს არის ბუნებაი. ბუნება ასე უნდა იყოს. რამდენჯერ ვიჩვენეთ, რამდენჯერ განსაზღვრა, რამდენჯერ ბიუჯეტში ჩაიდინეს, ეს უნდა გაეწმინათ. ეს არის მთავარი. ჩაიდიბენ ფულები მირვიან. კანალიზაციაზე ისინი 18 სისხლიან იმას არ აქვია. გასწები ვითა ახლა საქართველოში წვიმს, წვიმს ხაშურშიც. მდინარე შოლი ალბათ კვლავ ადიდა და ნაგავს მოსახლეობის ეზოებისკენ მიერეკება. მინისტრის ბებია ისე უგერგილო შვილიშვილს წყევლის, მაგრამ არაუშავს, როცა ბებია წყევლის, მისი ზუზუები როგორც ცნობილია გლოცავენ. და მატრიცის შემდეგ ნაწილში, საქართველოს მოსახლეობაზე ოღონდ არა წინა საარჩევნო გაგებით, როდესაც ყველას მხოლოდ ამომრჩეველთა რაოდენობა აინტერესებს, არამედ დემოგრაფიის თვალსაზრისით. მადრესაში პროფესორი რევაზ გაჩიჩილაძე, რეკლამის შემდეგ.